ჩვეულებრივია დღესაც და რამდენიმე დღის განმავლობაში აქტუალური იქნება ქართული ოცნების ახალი სახეები, 15 ახალგაზრდა ძირითადად ადამიანი, რომელიც წარადგინა გუშინ პრემიერ-მინისტრმა. რაში იწვდება ითქვა ამ სიასთან დაკავშირებით? პირველ რიგში, ბუნებრივია, სანამ ჩვენ არ ვიცით მთლიანად სიის კონფიგურაცია, სანამ არ ვიცით რა წილს დაიკავებენ ძველი სახეები, ეგრეთწოდებული ძველი სახეები ქართული ოცნების სიაში, როგორ გადანაწილდებიან სიაში ეს ადამიანები, რომლებიც გუშინ წარადგინეს და რომლებსაც კვირდებიან უახლოეს დღეების განმავლობაში, რომ კიდე წარადგინეს. ძალიან ძნელია მთლიანობაში ისაუბრო ქართული ოცნების სიაზე. თავისთავად ამ მოვლენას აქვს როგორც დადებითი, ასევე სამწუხაროდ ნეგატიური მხარეები. დადებითი არის ის, რომ ესენი არიან ახალგაზრდები, ძირითადად მოდიან წარმატებული საკუთარი წარმატებული საქმიანობიდან და მე ასე მგონია, რომ ადამიანი, რომელიც რაღაც სფეროში წარმატებას მიაღწევს, ის უკვე შემდეგ ავტომატურად აი ამ წარმატებას გადმოიტანს პოლიტიკაში. ყოველ შემთხვევაში მათ აქვთ ამის პოტენციალი, მე ასე მგონია. თუმცა ბუნებრივია, დამოუკიდებლობის ხარისხთან დაკავშირებით შეიძლება გაგვიჩნდეს კითხვები. რამდენად იქნებიან ეს ადამიანები დამოუკიდებლები თავიანთი გადაწყვეტილების მიღებაში, ბუნებრივია გუნდურობის პრინციპის გათვალისწინებით, მაგრამ ხომ არ წავლენ ისინი თავიანთი ღირებულებების, ფასეულობების, დემოკრატიული ფასეულობები იგულისხმება ძირითადში ამის წინააღმდეგ. ეხლა რაც შეეხება ნეგატივს, მე მაინც გონია, რომ საქართველოში ძალიან ცუდმა ტენდენცია მეჩინა თავი, როდესაც პოლიტიკური პარტიები და ძირითადში ეს არის ხოლმე მართველი პოლიტიკური პარტია, წინა შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, იმის წინა შემთხვევაში მოქალაქეთა კავშირი, ეხლა ქართული ოცნება, იგნორირებას უკეთებენ პოლიტიკური ცხოვრების ერთ-ერთ თავა პრინციპს, რომ ადამიანი პოლიტიკაში უნდა მოდიოდეს პარტიიდან, ის პარტიის წიაღში უნდა შევიდეს, შემდეგ გაიზარდოს პარტიაში, მოიპოვოს პოზიციები პარტიაში, მოიპოვოს თანაპარტიელთა პატივისცემა, გახდეს ავტორიტეტი თანაპარტიელთა შორის და შესაბამისად პარტიამ გადაწყვიტოს რამდენად ღირსეულია ის, რომ წარმოადგინოს ეს პარტია პარლამენტში. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი ირღვევა და მე ძალიან გულიმწყდება ამაზე, იმიტომ რომ პარტია როგორც ასეთი კარგავს თავის ძირითად ღირებულებას, თავის ძირითად ფას და რაც მთავარია თავის ძირითად დანიშნულებას. როგორც წესი, პოლიტიკური მომავალი და პოლიტიკური კარიერა უნდა კეთდებოდეს ასე. ადამიანი მიდის პარტიაში თავისი შეხედულებებიდან გამომდინარე, ფასეულობებიდან გამომდინარე, პარტიაში იმკვიდრებს ადგილს, პარტიაში იღებს ცოდნას, პარტიაში ყალიბდება გარკვეულ პრინციპებზე თავის თანაგუნდელებთან ერთად, პარტიაში იძენს პოლიტიკოსისთვის აუცილებელ ჩვევებს, თვისებებს, პარტიის მეშვეობით რეგიონებში ჩასულთ რაიონულ ორგანიზაციებთან ურთიერთობით ის ეცნობა მოსახლეობის პრობლემებს, საქმის კურსია რა ხდება და შემდეგ მოდის პოლიტიკაში. ჩვენთან სამწუხაროდ ყველაფერი ხდება უყურმა. ადამიანი არის წარმატებული რომელიღაც სფეროში, ამ დროს პარტიაში მუშაობენ ადამიანები, აკეთებენ რაღაცას და უცებ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ესენი არიან თქვათ რაღაცით შესანი, ან წარმატებული თავიანთ სფეროში, ან დამთავრებული აქვთ პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებლები უცხოეთში, მოდიან და იმ ადამიანებზე წინ დგებიან, რომლებმაც პარტიაში ძალიან ბევრი რამ გააკეთეს და ძალიან ბევრ რამეს მიაღწიეს. ამიტომ მე მგონი, რომ ეს პრინციპი უნდა იქნას იგნორირებული სამომავლოდ. ადამიანს თუ უნდა პოლიტიკური ცხოვრება, ის უნდა მოვიდეს პარტიაში და დაიმკვიდროს პარტიაში ადგილი. ამის ძალიან ბევრი კარგი მაგალითი გვაქვს ჩვენ, როდესაც ადამიანი მოვიდა პარტიაში, აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, ამბიცია ყოველას აქვს და ის ჯარისკაცი არ არის ჯარისკაცი, რომელიც გენერალობაზე არ ფიქრობს, მაგრამ ადამიანი, რომელიც მოდის პარტიაში, მან უნდა იცოდეს, რომ არავიზე მეტი არაფრით არ არის, არც არავიზე ნაკლები და მას თვითონ მოუწევს თავის დამკვიდრება პარტიაში. აი ამ პრინციპის უგულებელყოფა, მე მგონი, იქნება ძალიან ნეგატიური მოვლენა, იმიტომ რომ შენს პარტიაში თუ არ ახარ ავტორიტეტი და შენს პარტიაში თუ არ გიწევენ ანგარის, ბუნებრივია საზოგადოებაში მით უმეტეს ვერ გახდები ასეთი ავტორიტეტი. ამიტომ ეს ამ ახალგაზრდებმა უნდა გაითვალისწინონ და იგნორირება არ უნდა მოახდინონ პარტიული ცხოვრების. ისინი უნდა ინტეგრირდნენ ახლა მაინც სამომავლოდ მაინც პარტიულ ცხოვრებაში. როგორც გითხარით, ბუნებრივია, ეს არის კიდევ ერთი ნაკლი, რომ ამ ადამიანებმა იციან თავიანთ სფეროში არსებული პრობლემები და ნაკლოვანებები იქ, სადაც მუშაობდნენ და არ იციან, ან ზედმიწევით არ იციან, ან ზედაპირულად იციან ქვეყანაში არსებული პრობლემები. ის პრობლემები, რომლის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყნის რიგითი მოქალაქეები, არ იციან კონკრეტული რეგიონების პრობლემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს პარტია სწორედ არის ის ორგანიზმი, რომელიც
მუდმივად პულსზე აქვს ხელი მოსახლეობის ცხოვრებაზე, მუდმივად ხდება, მუდმივად იღებს მათგან ინფორმაციას, გასცემს ინფორმაციას და ცხოვრებს ამ ცხოვრებით. და მეორე, ჩემი აზრით, სერიოზული არა მხოლოდ ნეგატივი, არამედ საფრთხე, რომელიც შეიძლება ამან მოიტანოს. ჩვენ არაერთი მაგალითი ქონია წინა პერიოდშიც, ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების და ეხლაც, აი ბოლო პერიოდში, როდესაც აი ასე მოყვანილი ადამიანები, ეგრეთ წოდებული ახალი სახეები, ფსიქოლოგიურად, კულტურულად არიან სულ სხვა ტიპები, ვიდრე მისი დედა პარტია და ის ადამიანები, რომლებიც მას ხვდებიან აი ამ პარტიის შიგნით, როდესაც ისინი მოდიან. და ბუნებრივია იბადება შემდეგ კონფლიქტი აი ამ წიაღში, იმიტომ რომ სულ სხვა ხედვებით მოდიხარ, სულ სხვა შეხედულებები გაქვს, სულ სხვა პრინციპებით გიცხოვრია და სულ სხვა პრინციპებით მოდიხარ და აქ ხდება სულ სხვა რამ. ბუნებრივია იბადება ასეთ შემთხვევაში კონფლიქტი და ვიზარალობს ამეთ, ბუნებრივია ზარალობს. ქვეყანა ზარალობს ქვეყნის მოსახლეობა, იმიტომ რომ როგორც წესი პოლიტიკური პარტია არის გუნდი, რომელიც გაერთიანებულია პრინციპებზე. ცხადია, პოლიტიკური პარტიის შიგნით ყოველთვის არის დავა და კამათი. ჩვენ ახალ მემარჯვენეებს დღემდე ვერ გაგვიყვია ერთმანეთში ადგილობრივ თვითმართველობასთან დაკავშირებული მოწყობა ქვეყნის, როგორი უნდა იყოს, რამდენდონიანი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შესაძლოა ჩვენ ერთიანი პოზიცია უნდა წარმოვადგინოთ, ერთიან პოზიციას წარმოადგენთ. სულ უახლეს ისტორიაში დავასრულებ ამ თემას ეკაუკაცრავად. ქონდა ჩვენ ასეთი შემთხვევა, როდესაც აი ასეთმა მიდგომამ წარმოშვა კონფლიქტი და შეიქმნა გუნდი თვითონ მართველი პარტიის წიაღში, რომელიც მოვიდა უკვე თვითონ პოლიტიკაში სულ სხვა იდეები და ამის ნათელი მაგალითია თვითონ ახალი მემარჯვენეები, გახსოვთ ახალი მემარჯვენეების ახალი სახეები მოვიდნენ სწორედ ასე, მართველი პარტიის წევრები არ იყვნენ ისინი, მოიყვანა მართველმა პარტიამ და შემდეგ აღმოჩნდა, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ხედვების და სხვადასხვა პრინციპების ადამიანები არიან და მართველი პარტიის წიაღში წარმოიშვა ოპოზიციური პარტია მემარჯვენეების სახით. იგივე დღესაც მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნებისგან იყო წარდგენილი თამარ კორძაია, ქართული ოცნების სიდგავი და მაგრამ ეს ადამიანი მერწმუნედ რადიკალურად განსხვავდება, მეჭიაური და კორძაია არის სულ სხვადასხვა მოცემულობა და ბუნებრივი ეს კონფლიქტი წარმოიშვა კიდევაც და ამ კონფლიქტმა მე მგონი არ მოუტანა სიკეთე მართველ პარტიას. აი ამაზე მინდოდა საკუთრებულად გამემახვილებინა ყურადღება, ეს არის ბუნებრივია საფრთხე არა მხოლოდ ამ ადამიანებისთვის, პარტიისთვის, არამედ მთლიანობაში ქვეყნისთვის. და ეს პრინციპი, რაც თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით წეხან აღნიშნეთ, რამდენად როგორ არის მემარჯვენეთში დაცული და ზოგადად სიეთან და მაჟორიტართან დაკავშირებით დაეტაპზე ხარჯი რა ხდება, როდის დავაცხოვრებთ? ეს პროცესი ყოველთვის დაცული იყო ახალ მემარჯვენეებში. მინდა გითხრათ, რომ თვითონ ირაკლი კობახიძის მაგალითი არის, ნათელი მაგალითი, როგორ უნდა იზრდებოდეს კარიერულად ადამიანი პარტიაში. ირაკლი კობახიძე მივიდა, გაიზარდა და დღეს ის პოლიტიკური ფიგურა გახდა. ასეთი გამოცდილება ამ გუნდში ჯერჯერობით, რასაც თქვენ ხედავთ, აქ ასევე ირინა ფრუიძეს, რომელიც იყო ახალ მემარჯვენეებში, მანაც გაიარა პრაქტიკულად ყველა საფეხური და იყო ბოლოს პარტიის მთავარი კომიტეტის წევრი. ირინა ფრუიძე ახალი მემარჯვენეებიდან იყო ძალიან პრესტიჟულ თანამდებობაზე, ევროპის სახალხო პარტიის ახალგაზრდული ფრის პრეზიდენტი გახდათ ის ორი წლის განმავლობაში, ასე რომ მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს მიღებული. ირინა არის, მე მგონი, ერთადერთი პოლიტიკოსი საქართველოში, რომელსაც ახალგაზრდა პოლიტიკოსი, რომელსაც მიღებული აქვს ძალიან პრესტიჟული პოლიტიკური ჟურნალის, პოლიტიკის, ასე ქვია ამ ჟურნალს, ჯილდო პოლიტიკის ამომავალი ვარსკვლავი და მე ძალიან მიხარია, რომ ის რაც ვერ მოხერხდა ახალ მემარჯვენეებში, ირინას მოსვლა პოლიტიკაში და მისი წინსვლა და წარმატებები, ის შესაძლოა ახდეს და მოხერხდეს ქართულ ოცნებაში. ამას არა აქვს მნიშვნელოვანი თავარია ქართულმა პოლიტიკამ შეიძინოს ირინას და სხვა იმ ახალგაზრდების სახითაც, რომლებიც მოვიდნენ, მართლაც კარგი პოლიტიკოსები, ის ადამიანები, რომლებიც პრინციპებით მოქმედებენ და არა რაღაც გარკვეულ კონიუნქტურას უჭერენ ხალხს. ახალ მემარჯვენეებში იცით, საკმაოდ რთულია ხოლმე პარტიაში ადამიანის შენარჩუნება, როდესაც პარტიას არ აქვს იმის ფინანსური რესურსები, რომ ადამიანები უზრუნველყოს. ბუნებრივია მათ უწევთ სამსახურის ძიება. ირინა მუშაობა დაიწყო ისეთ ორგანიზაციაში, რომელიც მას უკრძალავდა პარტიაში ყოფნას, არ იყო მამის თავსებადობის შესაძლებლობა. დღეს ის სხვა საქმიანობას ეწევა, ბუნებრივია აღარ უშლის როგორც ჩანს ხელს მას პოლიტიკურ საქმიანობაში. ყოველ შემთხვევაში ირინა ფრუიძე არანაირი კონფლიქტი არც ღირებულებითი, არც ადამიანური ახალ მემარჯვენეებთან არ ჰქონია და ჩვენ მას გულწრფელად უსურვებთ წარმატებებს. რაც შეეხება ჩვენთან, ჩვენ დღეს ცოტა სხვანაირი მდგომარეობა გვაქვს ახალ მემარჯვენეებს. იცით, რომ პარტია მიიღო ძალიან სერიოზული დარტყმა 2012 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც აი ამ ლოზუნგით რომ შუა უნდა გაიკრიფოს ახალ მემარჯვენეებს,
რა გინდა რა იარლიღები მიაკერა ლამის ქვეყნის მოღალატეებად ვითარით შერაცხული დღეს ის ადამიანები ვინც ჩვენ აი ამ ეპითეტებით გვამკობდნენ თვითონ დადგნენ ამ პრობლემების წინაშე და თვითონ დაინახეს რომ ეს იყო არასტორი მიდგომა როდესაც ადამიანის კონსტრუქციულობისთვის იმისთვის რომ მან მიაღწიოს რაღაც გარკვეულ ცვლილებებს საარჩევნო კოდექსი, ზოგადად საარჩევნო გარემოსი, ითანამშრომლობს ახალსაზრისით ხელისუფლებასთან და არქმევ იმას და სახელს დაარქმევ, ეს არის სატელიტი პარტია. მაშინ გამოდის ახალი მემარჯვენეები, დღეს უკვე ქართული ოცნების სატელიტი პარტია ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლობთ. ასევე გარკვეული ფორმატის ფარგლებში სხვა ოპოზიციო პარტიებთან ერთად ხელისუფლებასთან, მოხსენებაც გავაკეთეთ პარლამენტში, მამუკა კაციტაძე გამოვიდა ამ მოხსენებით და საკმაოდ კონსტრუქციული იყო ეს თანამშრომლობა. ამიტომ მე მგონი უნდა მიუ რომ ასეთი რამ არ არის იმის მიმანიშნებელი რომ ვინმე ვინმე სატელიტია. ჩვენ საერთოდ ძალიან არ გვიჭირს ერთმანეთისთვის ცილის წამება და რაღაც იარნიყების მიკერება. ახალ მემარჯვენეებს ანიშვიათად ან არასდროს გაგეკეთებია და თუ გაგეკეთებია ასეთი რამ შემდეგ ყოველთვის მიხვდარა ჩვენ შეცდომას და გვიღიარებია რომ ეს არის შეცდომა. ამიტომ ამან გამოიწვია ჩვენი ვერ გასვლა პარლამენტში, შესაბამისად ამას მოყვა ჯაჭვ რეაქციას არის ჩვენი ლიდერის წასვლა დავით გამყრელიც რომელმაც თქვა და შეასრულა სიტყვა თუ მემარჯვენეები ვერ გავნენ პარლამენტში და ვერ გავეყვან მე პარტიას პარლამენტში დავტოვე პოლიტიკას მან მე მგონი ერთადერთი პოლიტიკოსია რომელმაც შეასრულა სიტყვა და ბუნებრივია პარტიას იმის გამო რომ არ არის კვალიფიციური სუბიექტი შეექმნა პრობლემები ამიტომ ახალმა მემარჯვენეებმა თავიდან რომ განაცხადეთ არ დაგუწყიათ ეკლუცობა რომ ჩვენ მარტო ვერ შეძლებთ დღევანდელი ჩვენი რესურსებით როგორც ადამიანური ასევე ფინანსური რესურსებით მარტო გასვლას გასვლა მარტო იმისთვის რომ მონაწილეობა მიიღო ბუნებრივი არეგულისხმება, აქ იგულისხმება გარკვეულ წარმატებაზე ორიენტირებული მონაწილეობა არჩევნებში, ამიტომ ჩვენ ვაპირებთ რომ ბლოკურად მივიღოთ მონაწილეობა, ბლოკში ბუნებრივია დაცული იქნება. ის პრინციპი რა პრინციპითაც ზოგადად უნდა ხელმძღვანელობდეს პარტია, დამსახურება პარტიის წინაშე და ასევე რა თქმა უნდა ბუნებრივია ახალი სახეების მოყვანა. თქვენ ნახავთ ამ ბლოკის პირობებში, რომ ახალი მემარჯვენეების ლიდერები, ძველი სახეები, ასე ვთქვათ, თუმცა მე ზოგადად ძალიან ნეგატიურად უყურებ ასე დაყოფას, არ ვიქნებით წინა პლანზე წარმოდგენილი, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ მართლაც გარკვეული თაობათა ცვლა უნდა მოხდეს პოლიტიკაში და უნდა მოვიდნენ ახალი ადამიანები. ჩვენ ასეთი ნაბიჯი უკვე გადავდგით, როდესაც პარტიის გენერალურ მდივნად დავნიშნეთ ასევე ახალგაზრდა კადრი, ჩვენი ჯერ ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე გორში, შემდეგ გორის ორგანიზაციის თავმჯდომარე იყო, შემდეგ შიდა ქართლის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე სოსო ბორცვაძე, რომელიც დღეს პარტიის გენერალური მდივანია. ასევე მე მინდა გითხრათ და გუშინაც ვამბობდი ამას, რომ როგორც სოსო ბორცვაძე, ასევე ჩვენი რეგიონული მდივანი გოგა ასათიანი, რომელთაც ზუსტად ეს გზა გაიარეს, ჩვენი საზოგადოებასთან ურთიერთობის მდივანი, ნებისმიერი მათგანი რომ დასვა დებატებში ქართული ოცნების ახალ სახეებთან, მინდა გითხრათ, რომ თუ არ აჯობებენ, ყოველ შემთხვევაში არაფერს შემორჩებიან, იმიტომ რომ მათ მიიღეს უკვე პოლიტიკური გამოცდილება. აი ეს ადამიანები იქნებიან წინა პლანზე, მინდა ზუსტად დარწმუნდეთ. ახსენეთ ბლოკი, უკვე გადაწყვეტილება მიღებულია, ვისთან იქნება ეს ბლოკი და ერთი იქნება თუ რამდენი. არა, სამწუხაროდ ჯერ წეტილი ბოლომდე დასმული არ აქვს. ჩვენ არ მალავთ არც ის პოლიტიკური პარტიები მალავენ და დასავლური ორიენტაციის პოლიტიკურ პარტიებზე აქ საუბარი, რომ გარკვეული მოლაპარაკებები მიმდინარეობს. საქართველოში ასეთი ადვილი და მარტივი არ არის ბლოკის შექმნა, როგორც ყოველთვის პოლიტიკოსებს ალბათ ჩვენ, სხვასაც აწუხებთ ხოლმე რაღაც ამბიციები, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც თავიანთავს მიიჩნევენ და რომელსაც თელს ქვეყანაში თვლიან დასავლური ორიენტაციის პოლიტიკურ პარტიებად, მიხვდებიან, რომ ისევე როგორც ევროსკეპტიკური ორიენტაციის, ანტიდასავლური ორიენტაციის პოლიტიკური პარტიები, მათ წინ ხოლმე, როდესაც ვამბობთ პრორუსული და მოდით ასე დავარქვათ, ანტიდასავლური ორიენტაციის პარტიები, ასე თქვათ, მათ მოახერხეს და ძალიან სწორად მიიღეს გადაწყვეტილება გაძლიერებისთვის, რომ ისინი დალაგდნენ, ასე თქვათ, ბლოკად გამოდიან, ჩვენც უნდა მიხვდეთ აუცილებლად, რომ აქეთა მხარესაც არის აუცილებელი დასავლური ორიენტაციის პოლიტიკური პარტიების მინიმუმ კოორდინირებული მოქმედება მაინც მაჟორიტეტთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, თუ ბლოკი არა. და მე ერთს კიდევ დამატებით ვიტყვი და არ დავიღებდი ამაზე საუბარი. მე მგონია, რომ 2016 წლის არჩევნები არ იქნება არჩევნები ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ეს იქნება არჩევნები პროდასავლურ და ანტიდასავლურ პოლიტიკურ ძალებს შორის. იმ პოლიტიკურ ძალებს შორის, რომლებსაც ჯერად სამთო საქართველოს იქნება ევროპული და დასავლური მომავალი და ჩვენ დავუნდებით ჩვენს ოჯახში, იმ ოჯახში, რომელიც
ბუნებრივია ჩვენთვის ევროპულ ოჯახში ჩვენი ფსიქოლოგიური კულტურული მონაცემები და არ ვიქნებით რუსული, ასე ვთქვათ, გარემოცვის და რუსული ოჯახის წევრი, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვა არის ჩვენთვის. იცით, მე ასე მგონია, აი ორი სხვადასხვა ლაპარაკო. მეჭიაური არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ ეს არის ტიპიურად ანტიდასავლურად განწყობილი ადამიანი, რომლის თავიდან ბოლომდე მენტალობა და ყველაფერი არის დაკავშირებული იმასთან და ასოცირდება იმასთან, რაც არის რუსეთში. მას მიაჩნია, რომ ქართული ტრადიცია უნდა შეინარჩუნოს და მე არ ვიცი, რომელი ტრადიციის შენარჩუნებაზე საუბრობს ის ქმარებო ცოლს უყურებს არჩევის და მე ამის მოწმეს კლავს, ამ ტრადიციებზე თუ არის ლაპარაკი, არ ვიცი. მე ასე მგონია, რომ სწორედ დასავლურობა ინარჩუნებს ყველაფერს იმ საუკეთესო ტრადიციებს, რა ტრადიციების შენარჩუნებაც გვინდა ქართველებს, რითიც საინტერესო ვარ დანარჩენი მსოფლიოსთვის, ჩვენს კულტურას, ჩვენს მენტალობას. ჩვენი კულტურა არ არის ის დღეს, რასაც ჩვენ ხედავთ, ძალიან ხშირად. ჩვენი კულტურა არის ის, რომ ქალი არის პატივსაცემი, ქალი არის პატივსაცემი, ქალი აქტიურად მონაწილეობს პოლიტიკურ ცხოვრებაში და ქალზე არავინ არ საუბრობს, რომ ამას რა ესახება პოლიტიკაში. ამით განსხვავდებით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ზუსტადაც ქართველები ვართ დასავლური ორიენტაციის ერი და ვბრუნდები და გვინდა ვიყოთ ჩვენს ოჯახში და არ გვინდა ვიყოთ იქ, სადაც ზუსტად ამისგან განსხვავებული ვიყავით.